აგვისტოს მძიმე დღეებში უკვე მეხუთე წელი ამ ღაღაჩოებს ვატარებთ. ამით გვინდა ხაზგასმა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების სახელი არის უკვდავი. ძალიან სამწუხაროა, თუ პრემიერ-მინისტრმა არ იცის ამ ღაღაჩოს დანიშნულება, არ იცის რისი სიმბოლოა ეს ღაღაჩო და კიდე უფრო მძიმე მოსასმენია, თუ მანეს იცის და გადაწყვეტა, რომ ამ თემაზე იქილიკოს. საერთოდ პრემიერის დამოკიდებულება აგვისტოს ომის მიმართ ცნობილია და ეს გამოჩნდა კიდევაც შემდეგ, როდესაც პრეზიდენტი გამოდიოდა ოფიციალური სიტყვით ამერიკულ გემზე, პრემიერ-მინისტრმა აქაც განაგრძო ქილი.